ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის კურსი ახალი მთავრობის საგარეო პოლიტიკური დღის წესრიგის უმთავრეს პრიორიტეტად რჩება და კიდევ ერთხელ მინდა ნათლად ვთქვა, რომ ქართულმა ხალხმა უკვე გამოავლინა თავისი ნება და დიდი ხნის წინ გააკეთა ევროპული არჩევანი. საქართველოს საგარეო პოლიტიკის უმნიშვნელოვანეს პრიორიტეტს წარმოადგენს ქვეყნის ოკუპირებული ტერიტორიების დეოკუპაცია, სუვერენიტეტისა და საერთაშორისო აღიარებული საზღვრების ფარგლებში ტერიტორიული მთლიანობისთვის საერთაშორისო მხარდაჭერის კონსოლიდაცია. საერთაშორისო თანამეგობრობასთან პარტნიორობით გაგრძელდება მუშაობა ოკუპირებული ტერიტორიების მიმართ არაღიარების პოლიტიკის გამტკიცებისათვის. Გასული 2 თვის განმავლობაში ნატოს კუთხით ჩატარდა უმნიშვნელოვანესი ღონისძიებები. საქართველოს პრემიერ-მინისტრი ბატონი ბიძინა ივანიშვილი შეხვდა ნატოს გენერალურ მდივანს. შეხვედრაზე პრემიერ-მინისტრმა ალიანსის გენერალურ მდივანს დაუდასტურა საქართველოს ევროატლანტიკური ინტეგრაციის კურსის ურყეობა, ხოლო ნატოს გენერალურმა მდივანმა თავის მხრივ დაადასტურა ალიანსის ერთგულება ბუქარესტის სამიტის გადაწყვეტილებისადმი და გამოხატა მტკიცე მხარდაჭერა საქართველოს ნატოში ინტეგრაციის პროცესის მიმართ. ევროკავშირში ქვეყნის სრული ინტეგრაცია კვლავაც რჩება საქართველოს საგარეო პოლიტიკის გრძელვადიან სტრატეგიულ მიზნად და ცალსახა პრიორიტეტად. ამ მიზნის მისაღწევად ჩვენ ეტაპობრივად განვახორციელებთ შესაბამისი პოლიტიკური კურსი და თანამშრომლობის ყველა შესაძლო ინსტრუმენტის და მექანიზმის გამოყენებას ვაპირებთ. აღნიშნული მიზნის მისაღწევად გასული 2 თვის განმავლობაში უკვე გვაქვს პირველი წარმატებები. განხორციელდა პრემიერ-მინისტრისა და საგარეო საქმეთა მინისტრის ვიზიტები ბრიუსელში და საგარეო საქმეთა და უსაფრთხოების პოლიტიკის საკითხებში ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენლის ბარონესა ქეთრინ ეშტონის ვიზიტი საქართველოში. საქართველოს მიერ ევროკავშირთან ურთიერთობების მხრივ მიღწეული პროგრესი აღნიშნული იქნა ევროკავშირის მიერ და ევროკავშირის მხარემ იმედი გამოთქვა, რომ შესაძლებელი გახდება ასოცირების შესახებ ხელშეკრულების შეთანხმება აღმოსავლეთ პარტნიორობის ვილნიუსის სამიტამდე იქნას ხელმოწერილი. ეს ხელშეკრულება შეიცავს ღრმა და ყოვლისმომცველ თავისუფალ ვაჭრობის ზონას. აღსანიშნავია, რომ სავიზო რეჟიმის ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმის გადმოცემა ქართული მხარისთვის იგეგმება 2013 წლის დასაწყისში. ჩვენ ვაძლიერებთ და ვაღრმავებთ საქართველოს თანამშრომლობას ქვეყნის სტრატეგიულ პარტნიორებთან. ამ ხრივ ჩვენი ურთიერთობები ამერიკის შეერთებულ შტატებთან არსებითია. იგეგმება ამერიკის შეერთებულ შტატებში საქართველოს პრემიერ-მინისტრის ბატონი ბიძინა ივანიშვილის ვიზიტი. სავარაუდო პერიოდი გახლავთ 2013 წლის გაზაფხული. რუსეთთან ურთიერთობების განახლება საერთაშორისო მექანიზმების გამოყენებით არის ახალი მთავრობის უმნიშვნელოვანესი ამოცანა. როგორც იცით, 14 დეკემბერს ჟენევაში შედგა პრემიერ-მინისტრის სპეციალური წარმომადგენლის რუსეთთან ურთიერთობის საკითხებზე ბატონი ზურაბ აბაშიძის შეხვედრა რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის პირველ მოადგილესთან ბატონ გრიგორი კარასინთან. შეხვედრა ჩატარდა საქმიან ატმოსფეროში, მხარეები შეეხნენ სავაჭრო-ეკონომიკური, ჰუმანიტარული და სატრანსპორტო ურთიერთობების საკითხებს, მოილაპარაკეს, რომ შეხვედრები გაიმართება დაახლოებით 2 თვეში ერთხელ ან საჭიროების ამეფრ, ასეთ შეხვედრებზე უმთავრესად განხილული იქნება საკითხთა ის სპექტრი, რომელიც ჟენევის მოლაპარაკებების ფორმატის მიღმა რჩება. მოველით, რომ საწყის ეტაპზე შესაძლებელი იქნება სავაჭრო, ეკონომიკური და კულტურული ურთიერთობების აღდგენა რუსეთის ფედერაციასთან. რუსეთს მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში გაწევრიანებისას აღებული ვალდებულებებით ეკისრება, რომ დაუშვას საქართველოს პროდუქცია რუსეთის ბაზარზე. ეს პრეზიდენტმა პუტინმაც აღნიშნა 20 დეკემბერს გამართულ პრესკონფერენციაზე.